თავისუფალმა დემოკრატებმა უზურგეთის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები და თავმჯდომარე წარადგინეს. Irakli Alasaniya თავისუფალი დემოკრატების ოზურგეთის ორგანიზაციის ლიდერმა და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა თემურ სალუქვაძემ პრესკონფერენცია გამართა და ჟურნალისტებს პარტიის ოზურგეთის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები და მათი თავმჯდომარე წარუდგინა. ოზურგეთის თავისუფალი დემოკრატების ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე თამთა ხუციშვილი დასახელდა. Მეკლი რომ Irakli Alasaniyas გუნდს აქვს იმის პერსპექტივა რომ ახალგაზრდებს შეუქმნას განვითარების ჯანსაღი გარემო საქართველოში. Მე აღნიშნე კიდეც, რომ Irakli Alasaniyas გუნდში აღინიშნება ახალგაზრდების მკვეთრი მატება. დაიცალა რეალურად თქვენს კარგად მოგიხსენებათ, რომ ახალგაზრდები მიდიან, უკან არ ბრუნდებიან, ანუ იქ კარგავს კვალიფიციურ კადრებს ახალ თაობას რაიონები. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ახალგაზრდობა ეს ჩვენთვის თავისუფალი დემოკრატებისათვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი არის და ძალიან მიხარია რომ ჩვენ ოზურგეთის თავისუფალი დემოკრატები არ განვიცდით აი ამ დეფიციტს და ძალიან კარგი ჯანსაღი ახალგაზრდული ორგანიზაცია გვყავს. თამთა ხუციშვილმა ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის ლიდერი დებატებში გამოიწვია.